გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. დაველოდები ლაივში შემოვიდეს ხალხის გარკვეული რაოდენობა და დავიწყოთ ჩვენი დღევანდელი საჯარო პრაქტიკა საინტერესო თემატიკასთან დაკავშირებით. ის, რაც ყველასთვის მნიშვნელოვანი არის. დამეწერეთ კომენტარებში, რამდენად კარგად ისმის ჩემი ხმა. დღეს კონკრეტულად ტაროს გაშლა არ გვექნება, მაგრამ გვექნება მინერალების სახით ინფორმაციის მიღება. შემოდით, მოგროვდით აბა ყველანი. თხოვნა იქნება, მოიწვიოთ თქვენი მეგობრები, მოიწონოთ ლაივი და გააზიაროთ. ძალიან კარგი, დამიწერეს კომენტარებში, რომ კარგად ისმის ჩემი ხმა. დაველოდები კიდევ რამოდენიმე წამის განმავლობაში და დავიწყოთ ჩვენი ლაივი საინტერესო თემატიკასთან დაკავშირებით. დღევანდელი ჩვენი ლაივის თემა იქნება გაფრთხილება თქვენი მფარველი ძალისგან. პირობითად თუ გინდათ ანგელოზი უწოდეთ, ყველა სხვადასხვა სარწმუნოებაში არის, სხვადასხვა ასე თქვათ რელიგიაში არის, შესაბამისად ყველას თავისი მფარველები ჰყავთ და ვისაც როგორ გინდათ იმ სახელით მიიღეთ საჭირო ინფორმაციას, ის რაც ერთგვარი გაფრთხილება არის თქვენთვის და რაც უნდა ასე თქვათ გაითვალისწინოთ. შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო ლაივი, ძალიან ბევრი რაოდენობა იქნება ადამიანისა შემოსული. ყოველთვის ყველაფერი შეიძლება 100%-ით არეზონირდეს ერთ კონკრეტულ ადამიანთან დაკავშირებით, მაგრამ იმ ინფორმაციას მაინც კონკრეტულ სიტუაციაში მიიღებთ, რაც თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ზოგჯერ ასე თქვათ გამაფრთხილებელიც კი საჭირო მომენტში. ესე იგი, ჩემი ხმა კარგად ისმის, ხალხის რაოდენობაც შეეგროვდა უკვე და თქვენს წინაშე არის არსებული 3 ვარიანტი, 3 სამაჯური. რომელიც თქვენთან ახლოს იქნება ყველაზე, რომელზეც კენაც გული მიგიწევთ, აირჩიეთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი, პირველი ვარიანტი იასპის მინერალი არის, მეორე ეს არის ლაზურიტის მინერალი და მესამე ეს არის ლაბრადორიტის მინერალი. თქვენთან რომელიც ახლოს იქნება, ინტუიციურად ირჩევთ და არა იმიტომ, რომ ეს კონკრეტული ქვა გიყვართ. რომელი სამაჯურის პირობითად დაგიძახებთ და მიგიზიდავთ, ის აირჩიეთ. მოდუნდით, მაქსიმალურად იყავით ორიენტირებული თქვენ საკითხთან დაკავშირებით, სათაური რაც აქვს, გაფრთხილება, მნიშვნელოვანი შეტყობინება თქვენი მფარველი ძალისგან, თქვენი ანგელოზისგან, როგორც გინდათ ისე უწოდეთ. ჩართეთ ინტუიცია და აირჩიეთ სასურველი ვარიანტი. დაველოდები რამოდენიმე წამის სანამ არჩევანს გააკეთებთ და შემდეგ უკვე დავიწყებ თითოეულ მათგანზე ინფორმაციის მოწოდებას. ფიქრობ უკვე დააფიქსირეთ თქვენი ვარიანტი და აირჩიეთ ის, რომელიც გჭირდებოდათ. მოგესალმებით ყველას მათ, ვინც კიდევ ერთხელ ახლა შემოგვიერთდით. შეგახსენებთ, რომ ჩვენი თემა არის გაფრთხილება, ის რაც ახლა უნდა იცოდეთ მფარველი ანგელოზისგან, მფარველი ძალისგან და შესაბამისად უკვე დავიწყოთ. მას შესადამე მე ამ ორ ვარიანტს დროებით გვერდზე გავწევ და დავიწყოთ პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. მე ცოტა ხანი კომენტარებს გვერდზე გავწევ, რომ ხელი არ შემეშალოს და ყურადღება არ გადავიტანო და დავიწყოთ უკვე პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ის ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეს კონკრეტულად პირველი ვარიანტის წარმომადგენელმა. პირველი ვარიანტის წარმომადგენელზე ინფორმაცია კონკრეტულად რაც მომდის, ეს არის მუდმივი აკვიატების თემა. ამ ვარიანტის ადამიანებს ახასიათებს აკვიატებები. აკვიატებები ასე თქვათ იმ სიტუაციაში, რომ რაღაც წარსულისეული სიტუაციების გაშვება ძალიან ძნელად, ანუ ძალიან უჭირთ ამ ადამიანებს წარსულისეული სიტუაციების გაშვება. იქნება ეს კონკრეტულად ადამიანები, იქნება ეს თუნდაც სიტუაციების მდგომარეობა, ანუ ყველანაირად რაღაც მიჯაჭვულობები ახასიათებს ამ ადამიანს. და ხშირად ეს მისთვის როგორც ეთქვიან ხოლმე ხელშემშლელი ფაქტორიც კი არის, პირობითად რო თქვათ. ესე იგი, პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის, როგორც ასეთი გაფრთხილება, ზუსტად ეს არის მფარველი ანგელოზისგან, რომ შეეცადე გაუშვა ის, რაც უკვე დიდი ხნის წინ უკან უნდა ჩამოგეტოვებინა. ნუ ხარ მიჯაჭვული ადამიანებზე და სიტუაციებზე ის, რაც არ გჭირდება. ყველანაირად უკან გწევს, აი პირობითად მაგალითისთვის რო თქვათ ურთიერთობაში, ხედავ რომ ეს უკვე ტოქსიკური არის შენთვის, ხო?
ეს უკვე გაზიანებს, უკვე უიმედო მდგომარეობა არის რაღაც კუთხით, მაგრამ მაინც არ გინდა რომ შეეშვა. ანუ მაქსიმალურად მოიკრიბე საკუთარ თავში ძალის ხმევა, რომ როგორც იტყვიან ხოლმე, შემოუძახო საკუთარ თავს. ეხლანდელი შენი მდგომარეობა თუ შენი თავი ხელში არ აიყვანე, დიდი ალბათობით სტრესულ მდგომარეობამდე მეკიყვანს. აქ უფრო მეტად ჩანს, როდესაც ადამიანი არის რაღაც როგორც იტყვიან ხოლმე, გაჭედილ სიტუაციებში, წარსულისეული სიტუაციებით უფრო ცხოვრობს და წარსულისეული მოგონებებით, ვიდრე ეხლანდელი აწმყოს დროით. ისეთი შთაბეჭდილება მჩება თითქოს წინ საერთოდ არ იყურება პირველი ვარიანტის წარმომადგენელი და უბრალოდ რაღაცაზე არის ჩაბღაუჭებული, ელოდება რაღაცას, მაგრამ რეალურად ეს თითქოს ამის რეალიზირებაც ვერ ხდება. სრული სიტყვის მნიშვნელობით გაფრთხილებს პირველი ვარიანტი, თქვენი მფარველი ძალა, რომ გაუშვი ძველი სიტუაციები, ხალხი, რომელიც აღარ გჭირდება შენ. ისწავლე შენი თავის უფრო მეტად დაფასება, უფრო მეტად თვითრწმენა შეინარჩუნე შენ თავში, თუ გინდა რომ წინ წახვიდე. ის ჩანაფიქრი, რაც გაქვს ამ მომენტისთვის, რაც შენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, ახდენადი არის, თუ კი შენ თავში უფრო მეტ ძალის ხმევას და უფრო მეტ თვითრწმენას შეინარჩუნებ. ყველაფერი იქნება კარგად, უბრალოდ გაითვალისწინე ეს რჩევა, რომელიც შენ მოგეცი. ეცადე რომ შენი თავთან მიმართებაში იყო მაქსიმალურად სამართლიანი და სხვისგან შემდეგ ისე მოითხოვო ის თუნდაც სიყვარულის მდგომარეობა, თუნდაც ის რომ დადებითად მოგექცნენ და რაიმე ცუდი სახის სიტუაციები აღარ შეგექმნას, ეს ყველაფერი გამეორდება იქამდე, სანამ შენ თავს უფრო მეტად არ დააფასებ და არ შეიყვარებ. ესე იგი, პირველი ვარიანტის წარმომადგენლებზე ძირითადად აქ უფრო ფსიქოლოგიური მომენტი არის ჩართული და ფსიქოლოგიური კუთხით არის გაფრთხილება, რომ საკუთარი თავის მოკლედ ანალიზი რო გავაკეთოთ, დაფასება უფრო მეტად უნდა ისწავლოთ, უფრო მეტად უნდა შეიყვაროთ საკუთარი თავი. ყველა ძველი სიტუაციები უნდა გაუშვათ და წარსულში დატოვოთ უკვე დიდი ხანი არის, რაც ამ ყველაფერს უკვე ათრევთ და ძალიან ასე თქვათ, თქვენთვის უკვე ტოქსიკური არის და რაღაც კუთხით შეიძლება მიგიყვანოთ უკვე დეპრესიულ მდგომარეობამდე და ეს ყველაფერი სიტუაციები უნდა უბრალოდ ჩამოიშოროთ. როგორც იტყვიან ხოლმე, სრული ტრანსფორმაციები მოახდინოთ თქვენ საკუთარ თავში. რაღაც ასეთი ინფორმაცია იყო პირველი ვარიანტის წარმომადგენლებზე. დამიწერეთ კომენტარებში, რამდენად რეზონირდა თქვენთან არსებული სიტუაციები. მე კი უკვე გადავდივარ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებზე, ნახოთ რა ინფორმაცია მოვა მეორე ვარიანტის წარმომადგენლებზე, მათ ვინც აირჩიეთ ეს ამაჯური. თხოვნა იქნება მოიწონოთ და გააზიაროთ ჩემი ლაივი და ახლა უკვე ვეცდები ამ ასე ვთქვათ, მეორე ვარიანტიდან მივიღო ინფორმაცია. ესე იგი, მეორე ვარიანტის წარმომადგენლებზე გაფრთხილება რა არის მფარველი ძალისგან, მფარველი ენერგიისგან, ის რაც შეიძლება რომ მეორე ვარიანტის წარმომადგენელმა ამ მომენტისთვის იცოდეს. აქაც ცოტა ისეთი მდგომარეობა არის, აქ არის ადამიანის კატეგორია, როდესაც ძალიან ასე ვთქვათ, შეცდომები რაღაცები ცხოვრებისეულად, რა თქმა უნდა, ყველას mogdes, მაგრამ ეს ადამიანი ჭკუას ვერ სწავლობს. იგივე შეცდომების განმეორებას მიჩვენებს, თითქოს წრიულად დადის ეს ადამიანი და რაღაცას და პირობითად შეგეშლება ცხოვრებაში, ანუ უშუალოდ შეცდომა დაუშვი, ხო? ხო შეიძლება რომ გარკვეულმა რაოდენობამ ადამიანის ამას ყველაფერი გადალახოს და დაიწყოს უკვე უკეთესი კუთხით ხედვა და ამაზე ისწავლოს. მეორე ვარიანტის წარმომადგენლებზე მიჩვენებს, რომ აქ არა. ხშირად უშვებს ადამიანებთან ურთიერთობაში იგივე შეცდომებს. ის ყველაფერი ცხოვრებაში, რაც გაკვეთილები გეძლევათ, უბრალოდ არ სწავლობთ ამ ყველაფერს, ხვდებით? ეს თქვენთვისვე არის დამაზიანებელი. პირდაპირ მნიშვნელობით აქ შეტყობინება, რაც მოდის და ის, რაც გაფრთხილება არის მფარველი ანგელოზისგან, ისწავლე ჭკვა. ანუ სწორად გამიკეთს, ნუ რავინ ნუ მიწყენთ. უბრალოდ პირდაპირ რაც მოდის ინფორმაცია, იმ ინფორმაციას გაწვდით. ასევე აქ მიჩვენებს ესეთი ადამიანების კატეგორიას, ვინც განსაკუთრებით, ასე ვთქვათ, ვისაც მანქანა ყავთ, ან უშუალოდ საჭესთან ზიხართ, შედარებით სიფრთხილე გამოიჩინეთ, იმიტომ რომ იქნებიან აქ ადამიანების ესეთი კატეგორია, ვისაც როგორც ეთქვა ხოლმე სრული სიტყვის მნიშვნელობით აწყვეტა უყვარს მაგალით, ანუ სიჩქარის მომენტებთან დაკავშირებით მიჩვენებს აქ ინფორმაციას, რომ ასე ვთქვათ, სიფრთხილე გამოიჩინე გადაადგილებასთან დაკავშირებით უშუალოდ ვინც მართავთ
მანქანას, ანუ უშუალოდ აი გზასთან დაკავშირებულ სიფრთხილისკენ მოგაწოდებთ, ანუ მე არ გაშინებთ არც არაფერი, უბრალოდ პირდაპირ მნიშვნელობით თქვენი ფარველი ძალა გეუბნებათ ესეთ რაღაცას, რომ გადაადგილებასთან დაკავშირებით, განსაკუთრებით მანქანასთან მიმართებაში, ვინც საჭესთან ხართ, გამოიჩინეთ სიფრთხილე. სისწრაფე ყოველთვის კარგი არ არის. რაღაც ესეთი ინფორმაცია მოდის და აქ მიჩვენებს ესეთ რაღაცას, რომ ეხლა რა რთული მომენტიც გაქვს ამ მომენტისთვის, რაღაც გაუგებრობაში, რაშიც მოხვედრილი არის, უმეტესი რაოდენობა, რაღაც დაულაგებელი სიტუაციები, რაც გააქვს, ის რაც გქონია, რომ თითქოს აი ვეღარ დამთავრდა ეს პროცესი და უბრალოდ შეღონებული ხარ ამ ყველაფრისგან, ძალიან მალე ეს ყველაფერი უბრალოდ წარსულში დარჩება. ანუ არ გაქვს იმდენი სანერვიულო, როგორც ეთქვენ ხოლმე, როგორც ქუხს ისე არ წვიმს, ხო? ანუ ესეთი სიტუაცია გაქვს, ძალიან ახლოს გაქვს სიტუაციები გულთან და ყოველთვის იმაზე უფრო მეტად განიცდით და პირდაპირ გეტყვით პანიკიოროთ, ვიდრე საჭირო არის. უფრო მეტი მოშვებული მდგომარეობა, იცოდეთ, რომ მარტივად მიიღოთ სიტუაციები და უფრო გაგიადვილდებათ ცხოვრებაც და ადამიანებთან დამოკიდებულებებიც, რაღაც ასეთ ინფორმაციას მაწვდის. და დამატებით კიდევ ინფორმაციას მომაწვდის თქვენი ფარველი ენერგია, რა უნდა იცოდეს, გაფრთხილება მეორე ვარიანტის წარმოადგენელზე რომ მითხრათ. და ასევე რატომღაც ამომდის, რომ ოჯახურ სიტუაციებთან დაკავშირებით. უკვე დროა, რომ სიტუაცია დაალაგოთ. ყველასთვის არა, მაგრამ გარკვეული ადამიანების კატეგორიისთვის შიდა, ასე თქვათ, ოჯახურ სიტუაციაში რაღაცა გაურკვეველი პროცესები აქვს, რაღაც დაულაგებელი მდგომარეობა. რომ თითქოს ანუ ვერ გიგებენ, ან თქვენ არ უგებთ თქვენ ახლობელ ადამიანებს. უფრო მეტი ემპათია ჩართეთ თქვენში და უფრო მეტი გრძნობელობა ჩართეთ ხდებით, იმიტომ რომ აქ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის, უმეტესი ადამიანების კატეგორიისთვის მიჩვენებს, რომ საყვარელი ადამიანების მიმართ რაღაც გაურკვეველი მდგომარეობა აქვს, რაღაცა თემებში სრული სიტყვის მნიშვნელობით არ ესმით ერთმანეთის და უბრალოდ გქონიათ, რომ აი პრობლემა მათში არის, ხვდები, უბრალოდ არ ესმით თქვენი რეალურად შეიძლება პრობლემა ჩვენშივე იყოს, ხვდებით და ჩვენ ვეგმართებდეს, რომ უფრო მეტი სიღრმისეული შეხედვა მოვახერხოთ ჩვენ შინაგან სულიერებაში. ასე რომ უფრო მეტი ემოციურობა ჩართეთ საყვარელი ადამიანების მიმართ, უფრო მეტი სიყვარულის გამოვლინება გააკეთეთ. რაღაც ესეთი გაფრთხილება იყო მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. დამიწერეთ კომენტარებში, რამდენად რეზონირდა თქვენთან არსებული სიტუაციები პირველი და მეორე ვარიანტის წარმომადგენლებმა. თხოვნა იქნება მოიწონოთ და გააზიაროთ ჩემი ვიდეო, მოიწონოთ თქვენი მეგობრები, რომ მათაც ნახონ ეს საინტერესო პრაქტიკა როგორც ასეთი და მე კი უკვე მოგესალმებით მესამე ვარიანტის წარმომადგენლებზე და ვნახოთ ზოგადად თქვენი ფარველი ძალები, თქვენი ფარველი ენერგიები რა ინფორმაციას გაწვდიან, ის რაც უნდა იცოდეთ მესამე ვარიანტის წარმომადგენლებმა ამ მომენტისთვის რა აქვთ გაფრთხილება. მესამე ვარიანტის წარმომადგენლებზე ინფორმაცია მომდის ასეთი, რომ უმეტეს ადამიანებს ძილთან დაკავშირებული პრობლემა შეიძლება ჰქონდეს. ანუ ეს ყველაფერი იყოს ნერვული სისტემიდან გამომდინარე, რაღაც არეულ რეჟიმს მიჩვენებს, აი რაღაც დაულაგებელ მდგომარეობას, თითქოს აი ძილი რაღაც მომენტშიც, ანუ ძილის ფაზა ხო არის, ზოგადად ნორმალური ძილის მდგომარეობა 6-დან 8 საათამდე არის. თითქოს მესამე ვარიანტის წარმომადგენლებზე რაღაც უფრო ნაკლოვანება, ან შეიძლება ცუდად ეძინოთ, რაღაც სტრესულ სიტუაციებს მიჩვენებს მესამე ვარიანტებზე. ცოტა უფრო მეტად მძიმე ხასიათების გამოვლინება არის ამ ადამიანებში. და შედარებით უფრო ამძიმებენ სიტუაციებს, იმაზე უფრო მეტად, ვიდრე შეიძლება რეალურად ჰქონდეთ პრობლემები. აქ არიან ადამიანების კატეგორია, რომელიც ძალიან ლიდერობის მოყვარულები არიან და ყველაფერი უნდათ ძალიან სწრაფად მიიღონ. ხშირად აი ამ სულ სწრაფობის გამო ძალიან ბევრი შეცდომა არის. და ყოველთვის გქონიათ, რომ მასთან მიმართებაში თქოს რაღაც მტყვანი მდგომარეობა არის სხვა ადამიანისგან. გაფრთხილების კუთხით აქ გაფრთხილება რაც ამომდის, ყურადღება მიაქცია შენ ნერვულ სისტემას. რაღაცა გადახვევის მდგომარეობა არის, რაღაცა ბოლომდე დალაგებული ვერ არის ემოციურობის კუთხით. შესაძლებელია თქვენი ემოციურობიდან გამომდინარე პრობლემაც კი გქონდეთ, თუნდაც გულსის ძარღვებთან დაკავშირებით რაღაც გულის თემა, ანუ გულის თემაში ეს ძარღვები ყველაფერი ეს რაც დაკავშირებული არის პირდაპირ მნიშვნელობით რატომღაც ჯანმრთელობის თემაზე მიჩვენებს ესეთ მდგომარეობას, რომ ამას მიაქციოს სრული სიტყვით მნიშვნელობა.
ნუ გადადებ მომავლისთვის რაღაც, როდესაც გაწუხებს. ანუ თითქოს რაღაცა მნიშვნელოვან ჯანმრთელობის კუთხით რაღაცას ყურადღებას ისე არ უთმობ, ვიდრე საჭირო არის. ესეც რაღაცას მეუბნები, ანუ უბრალოდ მომდის ინფორმაცია ესეთი. დიდი ყურადღება დაუთმე შენ ჯანმრთელობას. დამატებითი გაფრთხილება ის, რაც უნდა იცოდეს. უმეტესი შემთხვევაში, უმეტესი ადამიანების კატეგორიისთვის ამომდის რაღაც წელის მდგომარეობა, წელთან დაკავშირებული პრობლემებით შეიძლება ჰქონდეს. ანუ მესამე ვარიანტის წარმომადგენელზე ძირითადად ინფორმაცია გაფრთხილება ამომდის, ეს არის ნერვოზული მდგომარეობა, როდესაც ნერვების კუთხით აქვს რაღაც პრობლემა ადამიანს, უძილობასთან დაკავშირებული რაღაც პრობლემაც ამომდის და გულსიხსაღები, ანუ ძირითადად მესამე ვარიანტზე გაფრთხილება არის ჯანმრთელობის კუთხით. ყურადღება მიაქცია შენ ჯანმრთელობის მდგომარეობას. ნუ გადადებ ხვალისთვის პირობითად და სამომავლოდ რაღაც, როდესაც რაღაცა გაწუხებს, ესეთი ინფორმაცია ამომდეს. კიდევ არის აქ ასეთი რაღაც სიტუაცია, რომ რაღაც თითქოს როგორ თქვა, სამსახურის თემასთან დაკავშირებით რაღაც დიდი მოლოდინის მდგომარეობას მიჩვენებს. თითქოს ელოდებით რაღაც პროცესი იწერება და იმედიც რომ გადაწურული გააქვთ ზოგადად რო გექნებათ უკვე ზუსტად იმ მომენტში გამოვა ეს კონკრეტული საქმე სამსახურთან დაკავშირებით. ანუ ფინანსური კუთხით და სამსახურის კუთხით მიჩვენებს რაღაც სიტუაციის გაწელოს, მაგრამ ის რაც ჩაფიქრებული უშუალოდ გაქვთ, ან ისე მოლოდინიც გაქვთ, მესამე ვარიანტისთვის იქნება. ის რაც უნდა იცოდეს მესამე ვარიანტმა გაფრთხილება დამატებითი ინფორმაცია მომაწოდეთ. და ასევე თავის არეზე მომდის რატომღაც. თავის არესაც მიაქციეთ ყურადღება. ანუ მესმის რომ ეს არის საჯარო ინფორმაციის მიწდომა, ყველაზე შეიძლება ყველა სიმპტომი და სიტუაცია არ დაემთხოს, მაგრამ ყველა ის მომენტი დაიჭირეთ, რაც თქვენ კონკრეტულ სიტუაციაში შეიძლება იყოს მესამე ვარიანტისთვის. თუ არ ემთხვევა, უბრალოდ ან სხვა ვარიანტი აირჩიეთ, ან უბრალოდ დღეს თქვენთვის არ არის ეს ინფორმაციის მოწოდება. თავის არეში მიჩვენებს თავბრუსხვევის მდგომარეობაში შესაძლებელია ჰქონდეს მესამე ვარიანტის წარმომადგენლებს, ან უშუალოდ რაღაცა ის სიმძიმის მდგომარეობა თავის არეში. რაღაც მომენტებში თავბრუსხვევები, ან ყრუტკივილის მდგომარეობა. ეს ყველაფერი ისევ და ისევ მოდის ნერვული მდგომარეობიდან, ნერვული სიტუაციიდან მოდის. ნერვოზის კუთხით არის მესამე ვარიანტისთვის, რომ მეტად მისახედი ყურადღების მიქცევა მესამე ვარიანტზე. კიდევ დამატებით თუ რაიმე არის საჭირო რომ იცოდეს მესამე ვარიანტმა. ძირითადი ინფორმაცია ეს არის, რაც უნდა იცოდეთ და გაითვალისწინოთ. ძალიან დიდი დრო დაუთმეთ საკუთარ ნერვულ სისტემას და ზოგადად საკუთარ ემოციებს. აქ მესამე ვარიანტის წარმომადგენლები არიან ისეთი კატეგორიის ადამიანი, რომ თავისივე ფიქრით შეუძლია განიკურნონ და თავისივე ფიქრით დაიავადმყოფონ თავი. ძალიან ძლიერი, ასე ვთქვათ, რეალი, ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, ვიზუალიზაციის ეფექტი აქვს ამ ადამიანების კატეგორიას. აი რაღაც წარმოდგენა თუნდაც ცუდისა, თუნდაც კარგისა ძალიან მალევე ხდება და ეს როგორც თქვენ ხოლმე ფრთებს შეისხავს ხოლმე. მაქსიმალურად ფრთხილად იყავით თქვენ ფიქრებთან, ის რასაც უშუალოდ ადამიანს უსურვებთ, ან უშუალოდ თქვენ თავზე ფიქრობთ, რომ ძლიერი, ასე ვთქვათ, ამ კუთხით ძლიერი მიმართულება გაქვთ. პირობითად რო ვთქვათ, შეგიძლიათ რომ თქვენი ფიქრის ვიზუალიზაცია, ამ ფიქრები რეალობაში წარმოაჩინოთ ეს ყველაფერი. ასე რომ ფრთხილად იყავით ამასთან. უფრო მეტი პოზიტიურობა ჩართეთ თქვენ თავში, უფრო მეტი, ასე ვთქვათ, დადებითი ენერგიები მოიზიდეთ თქვენთვის, კარგი განწყობები და მინიმალური დეპრესიული სიტუაციები მესამე ვარიანტი. რაღაც ცოტა უფრო შედარებით მძიმე ხასიათებს მიჩნევს მესამე ვარიანტის წარმომადგენლებზე. დღეისათვის ეს იყო სამი ვარიანტისთვის მოწოდებული ინფორმაცია, ვფიქრობ საინტერესო იყო. დამიწერეთ კომენტარებში, რამდენად დაემთხვა თქვენ არსებულ სიტუაციებს. თხოვნა იქნება მოიწონოთ ჩემი ვიდეო, გააზიაროთ, რომ თქვენმა მეგობრებმაც ნახონ მსგავსი საინტერესო, ასე ვთქვათ,
ინფორმაციების მიღება, თუნდაც ტაროლოგიური, თუნდაც ასეთი კუთხით და ძალიან ასე ვთქვათ, სტიმულის მომცემი იქნება თქვენგან ჩართულობა და აქტიურობა ჩემთან მიმართებაში. მათ ვინც დაგვიანებით შემოხვედით და დაგვიანებით ნახეთ ლაივი არ ინერვიულოთ, ვიდეოს დამთავრების შემდეგ ლაივი აუცილებლად დარჩება, შეგიძლიათ ნახოთ, გადაახვიოთ სასურველ ვარიანტთან დაკავშირებით, გაიზიარეთ ეს ყველაფერი, ასე ვთქვათ, ინფორმაცია, რაც მიიღეთ დღეს, საკუთარ თავში, ჩამოყალიბდით, დაფიქრდით ამ ყველაფერ მიღებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით და დანარჩენი უკვე, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანმა თვითონ იცის, რას როგორ რანაირად გააკეთებს. თქვენი, ასე ვთქვათ, არჩევანიდან გამომდინარე. გისურვებთ ყველას წარმატებას, ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს, კარგ მატერიალურ მდგომარეობას და რაც თავარია ჯანმრთელობას. ჯანმრთელობა უპირველეს ყოვლისა. გემშვიდობებით ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე დაგიბრუნდებით საინტერესო სიახლეებით, საინტერესო პრაქტიკებით. თუ მოგეწონათ მსგავსი სახით ინფორმაციის მიღება, დამიწერეთ კომენტარებში და სამომავლოდ აუცილებლად შემოგთავაზებთ მსგავს საინტერესო პრაქტიკებს სხვადასხვა თემებზე. ნახვამდის.